ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი შემცირდა. განაკვეთი 8.25%-დან 8%-ამდეა შემცირებული და შედეგად რეფინანსირების განაკვეთი იმ ნიშნულზეა, რომელიც 2021 წლის თებერვლის შემდეგ არ ყოფილა. რადგან გასული 3 წლის განმავლობაში ეროვნული ბანკი გამკაცრებულ მონეტარულ პოლიტიკას ინარჩუნებდა. განაკვეთის შემცირება კი 11%-იანი ნიშნულიდან გასულ წელს დაიწყო და ის ამ დრომდე გრძელდება. ცების მიერ გამოქვეყნებულ პრეს-რელიზში დღეს ნათქვამია, რომ ფინანსირების განაკვეთის შემცირების საფუძველი შექმნა ინფლაციის შემცირებულმა მაჩვენებელმა, რომელიც 3%-იან დონეზე დაბალია. თუმცა ამასთან ეროვნული ბანკი გარკვეულ რისკებზეც მიუთითებს. რა არგუმენტებით შეამცირეს ეფმა განაკვეთი და როგორ ფასდება ეკონომისტების მხრიდან ეს გადაწყვეტილება? ნუცა შუბაშვილი გაგვაცნობს კომიტეტის გადაწყვეტილების შემდეგ პროგნოზებს და შეფასებებს საღამოშვიდების ენცა. ანა, მოგესალმები. საქართველოში დაბალ ინფლაციური გარემო ნარჩუნდება, თუმცა გაურკვევლობა გაზრდილია. ასე შეგვიძლია მოკლედ შევაჯამოთ ეროვნული ბანკის დღევანდელი გზავნილები, რომლითაც ცები რეფინანსირების განაკვეთის დამატებით 0.25%-ით 8%-ამდე შემცირების არგუმენტებს განმარტავს. მარეგულირებელი აღნიშნავს, რომ მიუხედავად აპრილში წლიური ინფლაციის 1.5%-ამდე დაჩქარებისა, მთლიანი ინფლაცია კვლავ მიზნობრივი მაჩვენებლის, ანუ 3%-ს ქვემოთაა, რაც იძლევა შესაძლებლობას, რომ მონეტარული პოლიტიკა დამატებით შერგილდეს. თუმცა ამავდროულად ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ როგორც შიდა, ისე გეოპოლიტიკური ვითარებიდან მომდინარე ინფლაციური რისკები გაზრდილია, ხოლო ბოლო თვეების განმავლობაში ინფლაციური მოლოდინები მცირედით მომატებულია. მთლიანობაში ცები განმარტავს, რომ დღეს მიღებული გადაწყვეტილება არსებული გამოწვევების გათვალისწინებითაა მიღებული. გადაწყვეტილება მივიღეთ ჯერ ეს ერთი ფუნდამენტური მაკროეკონომიკური ფაქტორების შეფასების საფუძველზე. ჩვენ როგორც ხედავთ, ინფლაცია კლავინდებურად დაბალია, ინფლაციური მოლოდინებიც არ არის არსებითად გაუარესებული, ასევე მინარე ანგარიშის დეფიციტიც არ არის გაუარესებული და პირიქით გასულ წელს ისტორიულ მინიმუმზე იყო. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კლავად შეგვიძლია გავაგრძელოთ მონეტარული პოლიტიკის შერბილების პროცესი, თუმცა ყველა გარე თუ შიდა და რისკის და ფაქტორის გათვალისწინებით, გაურკვევლობის გათვალისწინებით, გადავწყვიტეთ, რომ ამჯერად ჩვენი გადაწყვეტილება იყოს საკმაოდ მოზომილი, საკმაოდ ფრთხილი ნაბიჯით მოახდინეთ და მცირე ზომით პოლიტიკის განაკვეთის შემცირება. რამდენად ლოგიკურია ქვეყანაში არსებული არასტაბილური გარემოს და ბოლო პერიოდში ლარის მერყეობის ფონზე მონეტარული პოლიტიკის დამატებით შერბილება? ბუნებრივი ამ საკითხზე შეფასებები მთელ დღის განმავლობაში კეთდებოდა. გალტენტაგატის ეკონომისტის ლაშა ქავთარაძის განცხადებით, დაბალი ინფლაციის პირობებში ეროვნულ ბანკს მონეტარული პოლიტიკის შერბილების შესაძლებლობა ჰქონდა, თუმცა მისი თქმით, სავარაუდოდ წელსებს დამატებით აღარ ექნება რეფინანსირების განაკვეთის შემცირების საშუალება. ეკონომისტი იმასაც აღნიშნავს, რომ არსებული გაურკვევლობის ფონზე მოსალოდნელია, რომ საშუალო გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებაში წლის განმავლობაში 2.60-ით, 2.80-ის ფარგლებში იქნება, რის გამოც ინფლაციაზე მინიმალურ ზეწოლას უნდა ველოდეთ. აისეტის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტის გიორგი პაპავას შეფასებით კი ქვეყანაში ამჟამად არსებული არასტაბილურობა ინფლაციურ რისკებს მნიშვნელოვნად ზრდის, რაც ბუნებრივია კითხვებს აჩენს, რამდენად მართებულია მოცემულ მომენტში მონეტარული პოლიტიკის დამატებით შერბილება. თუ ეს მოლოდინები, რომელიც არის ნეგატიური მნიშვნელოვნად დღეს ქვეყნის პოლიტიკურ და ეკონომიკურ განვითარებასთან მიმართებაში შენარჩუნდა, წარმოუდგენელია, რომ ეს ლარის კურსზე არ აისახოს, იმიტომ რომ ის პირდაპირ, ასე ვთქვათ, ზომავს იმ მიმდინარეობებს და იმ მოლოდინებს, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ალბათობა იმისი, რომ ეს გადაითარგმნება შედარებით გაზრდილ ინფლაციაში, ამის რისკი დღეისათვის საკმაოდ მაღალი. არაფერი დღეს არ გვეუბნება იმისი, რომ კიდე უნდა ვარბილოთ მონეტარული პოლიტიკა. უბრალოდ ინსტიტუციურად ქონია, რომ წინა გადაწყვეტილების შემდეგ ლოგიკური იყო, რომ დღესაც ცირედით შეგვილებისგან გადაედგათ ნაბიჯი, კაცრად დაეფიქსირებინათ ის, რომ ეხლა ამ ნიშნულზე უკვე რაღაც კუთხით რისკებს მნიშვნელოვნად ხედავთ და ვაპირებთ შენარჩუნებს. ანუ მე ეს მესიჯი წავიკითხე. ძალიან გამიკვირდება, რომ შემდეგ მონეტარული პოლიტიკის ხმაზე კიდე შერბილების მიმართულებით წავიდეთ. იმ ფაქტორებს თუ გავითვალისწინებთ, რომ რა საშუალებასაც მონაცემები იძლევა, აქედან გამომდინარეა, ჩვენც ვფიქრობდით, რომ შესაძლოა ყოფილიყო შემცირება და ეს შემცირება მაგალითად ჩვენ გვაქვს გამოქვეყნებული პერიოდულად ვაქვეყნებთ ანგარიშ ეკონომიკის მიმოხილვის ანგარიშს და იმ ანგარიშში ჩვენ პროგნოზირებთ, რომ მიმდინარე წლების განმავლობაში ეროვნულ ბანკს ექნებოდა შესაძლებლობა 0.25%-ით შემცირებას, ეს გაკეთდა. ეხლა ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ მიმდინარე წლების ბოლომდე კიდევ ექნება ეროვნულ ბანკს შემცირების შესაძლებლობა. ფიქრობთ, რომ ამ დონეზე იქნება შენარჩუნებული, მანამ სანამ არ დავინახავთ, რომ 2025 წლისთვისაც
ინფლაცია ახლოს იქნება მიზნობრივ აჩვენებელთან. Სების მიერ მონეტარული პოლიტიკის განეკვეთის დამატებით შემცირება პოლიტიკური გადაწყვეტილებაა და ქვეყანაში არსებული მძიმე ვითარების ფონზე მოქალაქეების გულის მოგების მცდელობა. ასე აფასებს ეკონომისტი აკაკი ცომაია რეფინანსირების განეკვეთის შემცირებას, მისი თქმით ქვეყანაში არსებული არასტაბილური ვითარების ფონზე ყველაზე მართებული გადაწყვეტილება ახლა მონეტარული პოლიტიკის უცვლელად შენარჩუნება იქნებოდა, რადგან თუკი მართველი გუნდის მიერ ეგრეთ წოდებული რუსული კარონის მიღების გამო დასავლეთი მართლაც დააწესებს საქართველოს მიმართ სხვადასხვა სახის სანქციებს, ამა სავალუტო ბაზარზე ძალიან ნეგატიური გავლენა ექნება. ყველაზე კარგი ვარიანტი ალბათ იქნებოდა, რომ ეს განაკვეთი ყოფილიყო ისე უცვლელი. ზოგადად ცენტრალური ბანკის გადაწყვეტილებას იმ შემთხვევაში თუ მოვლენები განვითარდა ძალიან ცუდი სცენარით და ამის ალბათობა მაღალია. ანუ თუ ექნება სანქციები და ეს სანქციები წამო ამერიკიდან, რასაც აყვება ევროკავშირის ქვეყნები. ცხადია, რომ აქ ეროვნულმა ბანკმა რაც უნდა გააკეთოს, ეს ეკონომიკურ მდგომარეობას ნამდვილად ვერ შეცვლის. ეს უფრო არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, ცდილობს თქვათ ადამიანების გულის მოგება შეეცადოს. ერთი მხრივ რეფინანსირების განაკვეთის შემცირებით, რომ თითქოს ვისაც ცესხები აქვთ, იმათ გავიაფთებათ ეს ცესხები. აღსანიშნავია, რომ ეროვნული ბანკის დღევანდელი გადაწყვეტილებით რეფინანსირების განეკვეთს მიბმულ ცესხზე ყოველთვიური შენატანი 180,000-მდე ცესხებელს შეუმცირდება. ამასთან ეროვნულმა ბანკმა დღესვე გამოქვეყნა ახალი პროგნოზები, რომლის მიხედვითაც 2024 წელს საქართველოს ეკონომიკა 5.6%-ით გაიზრდება, რაც შეეხება ინფლაციას. სების მოლოდინია, რომ წლის ბოლოსთვის ფასების საერთო დონე 3%-ით გაიზრდება, ხოლო საშუალო ინფლაცია 1.5% იქნება. მარეგულირებელში ამბობენ, რომ მიუხედავად მონეტარული პოლიტიკის შე ბილებისა ის მის ნეიტრალურ დონეზე, ანუ 7%-ზე მაინც მაღლა ნარჩუნდება. პირველ რიგში საქართველოში დაბალი ინფლაციური გარემო ნარჩუნდება, პოზიტიური ტენდენციები გვაქვს ინფლაციის მიმართულებით, მთლიანი ინფლაცია ბოლო მონაცემით 1.5%-ია და ჩვენი მოლოდინი არის ის, რომ წლის განმავლობაში, 2024 წლის განმავლობაში, მიზნობრივზე, საშუალოდ მიზნობრივზე დაბალი მაჩვენებელი იქნება, დაახლოებით 1.5% გვაქვს 2024 წლის პროგნოზი. 0.25 საკმაოდ ესე თხილი ბიჯია და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვამცირებთ განაკვეთს, მონეტარული პოლიტიკის მდგომარეობა ჯერ კიდე გამკაცრებულ ფაზაში არის და ნეიტრალურ დონეზე მაღალი არის პოლიტიკის განაკვეთი. სებში განმარტავენ, რომ მონეტარული პოლიტიკის განეკვეთის შერბილება ფრთხილი ნაბიჯებით გაგრძელდება, თუმცა თუკი ინფლაციის მოლოდინებზე ზრდის მიმართულებით მოქმედი ფაქტორები კვლავ გამოიკვეთა, შესაძლოა პოლიტიკის დამატებით გამკაცრებას გახდეს საჭირო. მადლობა ნუცამ, ნუცა შუბაშვილმა გაგვიზიარა დღევანდელი შეფასებები მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომის დასრულების შემდეგ გამოქვეყნებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით.